ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში დილიდან არჩევნები ხმაურითა და კანდიდატთა უკმაყოფილობის ფონზე მიმდინარეობდა. თავარი პრეტენზიები სიების უზუსტობას უკავშირდებოდა. კეთილზე გამოკული განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ვერძაძე მეგიწერი, უნდა ეწეროს ვერძაძე ნინოს მაგალითად არ მიჭირდება. ეს ჩასწორდება? რა ჩასწორდება? ხმებს ხედავთ რამდენია პირველ კურსზე? საგებია, მაგრამ სხვანაირად ვერ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. რა მიიღოს და რადიკალური მიიღოს გადაწყვეტილება, არ მჭირდება მე ჩასწორება. თავმჯდომარეობის კანდიდატებმა საარჩევნო უბნების დაგვიანებით გახსნაც გააპროტესტეს. ერთმანეთს დაუპირისპირდნენ არჩევნებში მონაწილე კანდიდატი და ცესკოს წევრებიც. ლევან დუაძემ კომისიის წევრები არაკომპეტენტურობაში დაადანაშაულა და მათ ციტრუ ერიშა ურაწყოფი მიაყენა. არიან დილეტანტები, არიციან, რომ ეს სიები მათი პრობლემაა და მათ უნდა მოაგვარონ. მე ვარ კანდიდატი, მივადი მიმართე, რატომ არ არის სიები ზუსტი? მითხრეს, ეს ჩვენი პრობლემა არ არის, მიმართე დეკანატს. თუ სიები მათი პრობლემა არა, არჩევნები თუ მათი პრობლემა არა და არაფერი თუ ამ ქვეყანაზე მათი პრობლემა არა, აი ბატონო ბოდიში მომიხდია მაშინ. იყო გარკვეული ინციდენტები სიებთან დაკავშირებით, ანუ გარკვეულ კანდიდატებს ჰქონდათ პრეტენზიები, რომ ანუ სიები, რომელიც ჩვენ გადმოგვცათ დეკანატმა იმ სიებში ვერ აღმოაჩინეს თავიანთი თავი, აი ჩვენ მოვაგვარეთ მარტივად, მივედით, გადავამოწოთ, ამ დროსაც ყველა ინციდენტი აღმოფხვრულია. სიებთან დაკავშირებით ხარვეზები მოგვიანებით გამოსწორდა ცესკოს თავმჯდომარის განცხადებით, მათი სახელით ვიღაცა უკანონო ვიდეო გადაღება აწარმოა. ერთ-ერთი სტუდენტი იღებდა ცესკო საუბნო საარჩევნო კომისიის წინ სპირად საუბარს რამოდენიმე ადამიანისას, რამაც გამოიწვია სტუდენტების უკმაყოფილება და მან განაცხადა, რომ ცესკოს თავმჯდომარემ და ცესკომ მიცა მას უფლება, რომ გადაეღო ყველაფერი. მე პირადად ვადასტურებ, რომ ასეთი ფაქტი ჩვენგან არ გაჟღერებულა. პროცესს არასამთავრობო ორგანიზაციები აკვირდებოდნენ, ასევე მოქმედებდა ვიდეო კონტროლიც. დამკვირვებლები ამ დრომდე დაფიქსირებულ ხარვეზებს საგანგაშოდ არაფასებენ. გამართული იქნება არჩევნები და რამდენად ლეგიტიმური ჩვენ ამ შეგვიძლია ვიცხოვროთ დღის ბოლოს. ჯერჯერობით მიდის მართალია დარღვევების ფონზე, მაგრამ აი არსებითი მომენტი ამ დარღვევების კუთხით არ დაფიქსირებულა, რამაც კიდევ ერთხელ შეიძლება ეჭვის დააყენოს არჩევნების ლეგიტიმურობა. 18 საათისთვის უნივერსიტეტის 6-ვე უბანი დაიხურა, ყუთები დაილუქა და მონაცემების დათვლა დაიწყო. არის უბნები, რომლებზეც შეიძლება ძალიან სწრაფად დაითვალოს ხმა, იმიტომ რომ პატარა უბნებია, მაგრამ არის განათლების და სოციალურ მეცნიერებათა და ასე შემდეგ უნივერსიტეტის უბნები, რომლებზეც გაჭიანურდება სავარაუდოდ ხმის დათვლა, იმიტომ რომ ბევრი სტუდენტი არის და საერთოდ მოსწრებაც ძალიან დიდი დაფიქსირდა. ცესკოს წარმომადგენელთა განცხადებით, წინასწარი შედეგები ხვალ დილისთვის გახდება ცნობილი.